Now we get to a really important moment which ჩვენ ნამდვილად მნიშვნელოვან ეტაპს მივაღწიეთ. სწორედ ამიტომ გვინდოდა მსურველთა კოალიციის შეკრება, რათა გაგვეანალიზებინა, ერთად გვეფიქრა და გაგვეზიარებინა ჩვენი შეხედულებები. პარასკევს დაგეგმილი შეხვედრა, რომელსაც პრეზიდენტი ტრამპი ესწრება, უაღრესად მნიშვნელოვანია. როგორც მას პირადად ვუთხარი, ეს კონფლიქტი 3 წელია მიმდინარეობს. აქამდე ვერ გამოვძებნეთ პრობლემის რეალურად გადაჭრისა და ცეცხლის შეწყვეტის გზა. თუმცა ახლა პრეზიდენტ ტრამპის მიერ გაწეული შრომის წყალობით ეს შანსი გვაქვს. რამდენიმე საკვანძო საკითხია. ემანუელმა ახლახან ისაუბრა ამაზე. ფრიდრიხმაც, პირველ ყოვლისა, უკრაინის შესახებ მოლაპარაკებები უკრაინის გარეშე არ უნდა გაიმართოს. ეს ჩვენი ჯგუფის დიდი ხნის პრინციპია და ვიცი, რომ პრეზიდენტი ზელენსკიც ჩართულია ამ საუბარში და მისთვის ეს გასაგები იქნება. ამასთანავე, საერთაშორისო საზღვრები არ უნდა შეიცვალოს ძალის გამოყენებით. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ამ ჯგუფის დიდი ხნის პრინციპია. საზღვრებზე, დიპლომატიასა და ცეცხლის შეწყვეტაზე ნებისმიერი საუბარი უნდა იყოს უსაფრთხოების მყარ და სანდო გარანტიებზე დაფუძნებული, რათა უზრუნველყოთ მდგრადი მშვიდობა და ნებისმიერი შეთანხმების ფარგლებში უკრაინას შეეძლოს თავისი ტერიტორიული მთლიანობის დაცვა. სწორედ ამისთვის შეიქმნა ეს ჯგუფი. ამიტომ ამ მნიშვნელოვანი, რომ შევასრულოთ ჩვენ მიერ აღებული ვალდებულებები. this group. It is important to მნიშვნელოვანია კოლეგებს შევახსენოთ, რომ მზად ვართ გავზარდოთ რუსეთს ეს ზეწოლა, განსაკუთრებით მის ეკონომიკაზე სანქციებითა და საჭიროების შემთხვევაში უფრო ფართო ზომებითაც. თქვენ უკვე ხედავთ მიღებული ზომების ეფექტს. ამჯერად დიდ ბრიტანეთში ვამზადებთ მკაცრი სანქციების შემდეგ პაკეტს. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ყველამ გავაგრძელოთ მუშაობა პრეზიდენტ ტრამპთან და პრეზიდენტ ზელენსკისთან ერთად უკრაინაში სამართლიანი და მდგრადი მშვიდობის მისაღწევად.